თურქეთი ანტიტერორისტულ ოპერაციას სირია ერაყის საზღვრამდე გააგრძელებს. ამის შესახებ ქვეყნის პრეზიდენტმა რეჯეფ ტაიპ ერდოღანმა განაცხადა. მისი თქმით, როცა თურქეთის სამხედრო ძალები სირიის ჩრდილოეთ აღმოსავლეთით სამხედრო მოქმედებებს დაასრულებენ, ისინი აღმოსავლეთით სირიის და ერაყის საზღვართან გადაინაცვლებენ. 20 იანვარს დაწყებული ოპერაცია ზეთის ხილის რტოს ფარგლებში თურქეთმა ქურთული სამხედრო დაჯგუფებების და ისლამური სახელმწიფოს 343 მებრძოლის განადგურება შეძლო.